Мама ჩემი იყო მოჭიდავე, კლასიკური მოჭიდავე იყო და ძალიან კარგად ჭიდაობდა, მაგრამ ოჯახი რო შექმნა, ხო, მერე ჭიდაობას რა თქმა უნდა თავი დაანება. სამი შვილი ყავს, ორი გოგო და ერთი ბიჭი. ჯერ პირველი მე შემიყვანა ძიუდოზე, გაიგო რო დინამო სტადიონზე ავარჯიშებდა გოდერძი ველიჯანაშვილი. და 13 წელს ვიყავი რო შემიყვანა ძიუდოზე, ძალიან სუსტი ბავშვი ვიყავი და ანუ საკუთარი თავის დაცვა რომ ესწავლა და რა თქმა უნდა ჯანმრთელობისთვისაც ვარჯიში კარგი იყო და ამიტომ გადაწყვიტა ჩემი მიყვანა. შემდეგ სადღაც წელიწადნახევარში ჩემიდაც მივიყვანეთ და საკმაოდ წარმატებული დები აღმოჩნდით. საქართველოს ორგზის ჩემპიონი ვარ, მრავალგზის ვერცხლის პრიზიორი და ასევე მესამე ადგილის მფლობელი. დაც ძალიან კარგი მოჭიდავე არის. სადღაც წელიწადნახევარი ვარჯიშობდი, რომ ნაკრებში მოხვდი და პირველად შეჯიბრებაზე წამიყვანეს. მაშინ საბჭოთა კავშირი იყო და სპარტაკია დატარდებოდა როგორც მახსოვს. პირველი შეჯიბრება იქ. ვიჭიდავეთ.